გამარჯობა, თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ამერიკის დედაქალაქიდან დღეს მე, მარიამ უგრეხელიძე, ვიმუშავებ. გიყვებით ამერიკასა და მსოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბების შესახებ. ინფორმაციით, რომელიც ჩვენ ახლა გვაქვს, საქართველოში კორონავირუსით გარდაიცვალა 6000-ზე მეტი ადამიანი. აცრის შედეგად არც ერთი. თუმცა საქართველოში მე მხოლოდ საქართველოს მონაცემებზე მაქვს საუბარი. თუმცა ქვეყანაში მაინც არსებობს გარკვეული შიშები ამ ვაქცინის მიმართ და ბევრი ამბობს უარს ვაქცინის გაკეთებაზე. და როგორც თქვენ თქვით, ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ამაში არის ის, რომ ადამიანებს არ აქვთ ინფორმაცია, რომ ამ მითებზე და შიშებზე არ ვსაუბრობთ. მინდა რომ აი ამ მიმართულებით წავიდეს ჩვენი საუბარი და რამდენიმე ყველაზე გავრცელებულ მითზე ვისაუბროთ. ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული და პოპულარული ალბათ არის ის, რომ ახალია ვაქცინა, ერთი წლის წინ შეიქმნა და რატომ უნდა ვენდო? აი რატომ და როგორ უნდა ვენდოთ ამ ვაქცინებს? დავიწყოთ იქიდან, რაც თქვენ ახსენეთ თავიდან, რომ აცრით გარდაცვლილი არ ყავს. აქვე აუცილებლად მინდა ვახსენო ქაბატონი მეგის ისტორია, რომლითაც დაიწყო საქართველოში ვაქცინაციის პირველი დღე. სამწუხაროდ ჩვენ არ ვიცით მისი გარდაცვალების მიზეზი დღემდე, ექსპერტიზის დასკვნა დღემდე არ დადებულა. ამიტომ რა თქმა უნდა ვერ მივცემთ ამ იმის უფლებას, რომ თქვა, რომ აცრით არავინ გარდაცვლილა და რა თქმა უნდა ვერც იმას ვიტყვით, რომ ქაბატონი მეგი აცრის გამო გარდაიცვალა. უბრალოდ დროში ეს ორი მოვლენა იმდენად ახლოს იყო ერთმანეთთან, რომ რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებით არის კითხვები და მე ვიზიარებ ყველა იმ ადამიანის შიშს, ვინც დაპანიკდა ამ ფაქტის შემდგომ. რა თქმა უნდა, ეს არის უმძიმესი მოსასმენი, უმძიმესი ტრაგედია, რომელიც დატრიალდა საქართველოში და ძალიან რთული იყო ამის მერე ადამიანების დარწმუნება იმაში, რომ ეს არ იყო თქვათ კავშირში აცრასთან. მე იმედი მაქვს, რომ ამაზე ჩვენ პასუხი გვექნება უახლოეს მომავალში და რაღაცნაირად ეს ფაქტი ადამიანებს არ შეუშლით ხელს იმაში, რომ გონიერი გადაწყვეტილება მიიღოს. ასევე ცით შემთხვევები ხომ იყო თქვათ ასტრაზენიკასთან დაკავშირებული თრომბოზების შემთხვევები, იყო გარდაცვალების შემთხვევებიც, რომელიც საბოლოო ჯამში ზუსტად არ ვიცით დაკავშირებული იყო თუ არა ასტრასთან, მაგრამ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ სწორედ ამ ფაქტებზე დაყრდნობით მიიღო გარკვეული შეზღუდვები, ხო? რა თქმა უნდა, ადამიანებში ეს იწვევს შიშებს და ამ შიშების მკურნალობის ერთადერთი საშუალება არის სწორი ინფორმაციის მიწოდება და გააზრება იმისი, რომ ვაქცინაციით მიღებული ვაქცინაციის რისკები ბევრად უფრო დაბალია, აბსოლუტურად წარმოუდგენლად ბევრად უფრო დაბალია, ვიდრე კოვიდით მიღებული რისკები. ამის წინვალე მონაცემები არსებობს, ხო? მე არ მახსენდება არც ერთი ფაქტი მედიცინის ისტორიაში, როდესაც მოკლე დროში ამდენი ადამიანი აიცრა და ამხელა ინფორმაცია ქონოდა რომელიმე პრეპარატზე ან რომელიმე ვაქცინაზე, ხო? ჩვენ გვაქვს მილიონობით, ასეულ მილიონზე აქვს საუბარი, მილიარდზე, უფრო სწორედ მილიარდზე მეტი ადამიანია, ხო? თუნდაც ერთი დოზით აცრილი გვაქვს ჩვენ ეს მონაცემები და შეგვიძლია შევადაროთ კოვიდთან, განვიხილოთ კოვიდთან მიმართებაში. რა რისკებთან არის დაკავშირებული კოვიდით ალბათ ავადობა, თუნდაც იმ ადამიანებში, ვისაც ზოგადად რისკ ფაქტორები არ აქვს გარდაცვალებისთვის ან ძიმედ მიმდინარე კოვიდისთვის და მაინც გვეღუპებიან ხშირ შემთხვევაში ასეთი ადამიანებიც კი, და რა რისკები გვაქვს, რამდენი ადამიანი დაიღუპა თქვათ აცრასთან დაკავშირებით, ხო? ეს ორი არის შეუდარებელი რისკი. ამიტომ რთულია, რა თქმა უნდა, კატეგორიულად ამტკიცო, რომ აბსოლუტურად არ არის ასეთი შემთხვევები, ეს ნამდვილად ასე არ არის, მაგრამ შეუდარებლად უფრო მცირეა. რაც შეეხება იმას, რამდენად მნიშვნელოვანია ამ მითების არსებობა, სამწუხაროდ მითები არ არის სპონტანურად წარმოშობილი, ამიტომ ქმნიან ისინი პრობლემას. ეს არ არის ადამიანების შიშებისგან გამომდინარე წუხილები, ხო? ეს არის მიზანმიმართული კამპანია, რომელიც იგეგმება სადღაც. მე არ ვიცი ზუსტად ამაზე პასუხი არ მაქვს, მაგრამ თვითონ რო შეხედოთ, როგორ ცელდება, ვინ არცელებს, რომ ეს ხშირად ერთი და იგივე ადამიანებისგან მოდის, ერთი და იგივე გვერდებისგან, ეს ადამიანები საეჭვო რეპუტაციით გამოირჩევიან, საეჭვო კავშირებით გამოირჩევიან, მათი წინაქმედებები მეტყველებს იმაზე, რომ ისინი არ არიან თავისუფალი თავიანთ, ასე ვთქვათ, პროფესიონალურ ქმედებებში, გულისხმობ ჟურნალისტებს, რაც
რაც ექიმებსაც და ასე შემდეგ, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ ამას აქვს მიზანმიმართული კამპანია. მე ზუსტად არ ვიცი, რა არის მათი მიზანი, რატომ ავრცელებენ ამას, რატომ აწყობთ, რომ რაც შეიძლება ნაკლები ადამიანი აიცრას, მაგრამ ეს ასეა, ამიტომ ამასთან ბრძოლა შეიძლება მხოლოდ ინფორმაციით. სხვანაირად ამას ეს 21 საუკუნეა, ინტერნეტის სამყაროა, ვერაფერს ვერ დავლოკავ, ვერავის ვერ განდევნი სოციალური სივრციდან, ხო ესეა, ყველას აქვს თავისი უფლებები, რომ ისაუბროს იმაზე, რაც მას მიაჩნია სწორად, ასევე სხვა ადამიანებს მოუწოდოს იმისკენ, რაც მას მიაჩნია სწორად. ძალიან რთულია დამტკიცება იმისა, რომ ამ პროპაგანდას აქვს მიზანმიმართული ხასიათი და აქედან გამომდინარე ერთადერთი, რაც ჩვენ დაგვრჩენია, არის ის, რასაც თქვენ აკეთებთ, ხო ესე ჩვენი წვლილი შევიტანოთ მაქსიმალურად მეტი ადამიანის მოცვაში სწორი ინფორმაციით. და ვფიქრობ, რომ ამას ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა ახერხებს დიდი წარმატებით. საქართველოში უამრავი ექიმია, რომელიც ესე მართლა კარდაკარდ დადის და მართლა თვითონ პირადად ცრის. ბიძინა კულუმბეკოვის მაგალითი შემიძლია მოვიყვანო. ამოხიბლული ვარ, მართლა აღფრთოვანებული ვარ ამ ადამიანის მოტივაციით და იმ შრომით, რაც მან გასწია ამ ხნის განმავლობაში. პირადად აცრა ათასობით ადამიანი და ძალიან ბევრს დადის, ძალიან ბევრს საუბრობს. ალბათ ჩვენ ყველამ უნდა მიუბაძოთ ასეთ ადამიანებს და გამოვიყენოთ ყველა საშუალება იმისთვის, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია. დღეს როზი ხალიფე წარმატებული მეწარმე და ბიზნეს კონსულტანტია, მაგრამ ის და მისი ოჯახი ყოველთვის ასე არ ცხოვრობდნენ. მათი ისტორია ამერიკაში 80-იან წლებში, ლიბანიდან ჩამოსვლით იწყება. დედამ კონვერტი გახსნა, სადაც ეწერა: გილოცავთ თქვენ ამერიკის მწვანე ბარათის ლატარია მოიგეთ. ჩვენი ცხოვრება წამიერად შეიცვალა. ოთხნი ვართ და კოლეჯში ყველამ ვისწავლეთ. ჩემი ძმა იურისტია, დონა კი ჰარვარდის ბიზნეს სკოლაში სწავლობდა. ოჯახის ცხოვრება ამერიკაში პატარა ბინაში დაიწყო, სადაც ბავშვებს მატრასებზე ეძინათ. ხალიფე ამბობს, რომ იმ მძიმე წლებში ოჯახი კიდევ უფრო დაუახლოვდა ერთმანეთს. ეს უბრალო იმიგრანტების ცხოვრებისეული გზა იყო, რომელიც უნდა გაგველო. დედმამა ორ-ორ სამსახურში მუშაობდა. როგორც კი დაძმას მუშაობის დაწყების საშუალება მიეცა, ისინიც მშობლებს დაუდგნენ გვერდში. მშრომელი ხალხი ვართ, ვინც შეძლო ცხოვრებაში რაიმეს შექმნა. ხალიფეს მამა მხატვარია, ვინაიდან სათამაშოების საყიდელი თანხა არ ჰქონდა, ცდილობდა შვილების ცხოვრება გაეფერადებინა ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. მამის იდეებმა კიდევ სურვილი გაუჩინა ბიზნესი დაეწყოთ, რომელსაც surprise ride, ანუ სიურპრიზებით სავსე მგზავრობა დაარქვეს. მამა ისეთ პროექტებს ქმნიდა ჩვენთვის, რაც ცხოვრებისგან ცოტა ხნით გწყვეტდა. რაიმეს გვასწავლიდა და მასთან ერთად ექსპერიმენტირების საშუალებას გვაძლევდა. ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც დავიწყეთ ბიზნესი. დღეს ბავშვები ეკრანს არიან მიჯაჭვული შემოქმედებითი ფასეულობების გარეშე, რაც ასე მნიშვნელოვანია. გოგონების წამოწყებული ბიზნესი ყოველ თვე გამომწერებისთვის საჩუქრის ყუთის გაგზავნას გულისხმობს, ყუთი კი სავსეა სხვადასხვა საბავშვო კრეატიული პროექტებით. გოგონების წამოწყებული ბიზნესი მალე გახდა ძალიან პოპულარული და ერთი შაბათკვირის განმავლობაში 500,000 დოლარზე მეტი ღირებულების ყუთიც გაიყიდა. მალე ახალ ინვესტორთან ერთად დაიწყეს მუშაობა და ბიზნესი გააფართოვეს. 2021 წელს კი გადაწყვიტეს, რომ ბიზნესი გაეყიდათ და რაღაც ახალი ეცადათ. ახლა როცა ჩვენი კომპანია მილიონობით დოლარის გაყიდვებზე და ათასობით მომხმარებელზე გავიდა, გარკვეული პასუხისმგებლობა გაგვიჩნდა. იმის განცდა, რომ დავუბრუნოთ სიკეთე ქალებს, იმიგრანტებს, რადგან ფიქრობთ, რომ მათ ჯერ კარგად არიციან, თუ რა არის საჭირო კაპიტალის და ბიზნესის გასაფართოებლად. დები ხალიფები ახლა სხვა ბიზნესმენებს უწევენ კონსულტაციებს და მათ ეხმარებიან საკუთარი ბიზნესის გაფართოებასა და განვითარებაში. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების დახვა და სხვა საინტერესო სიახლეებისთვის თვალყურის დევნა შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე www.amerikisxma.com. აუცილებლად შემოგვერთდით ჩვენი Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზეც. მე მარიამ უგრეხელიძე ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.